საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ხანუკას დღესასწაულის სინაგოგაში ებრაელებთან ერთად აღნიშნა. ქვეყნის მთავრობის თავმჯდომარემ პირველი სანთელი აანთო და სინაგოგაში შეკრებილ მომლოცველებს სიტყვითაც მიმართა და განაცხადა, რომ ეს უძველესი დღესასწაული არის სინათლის სიბნელეზე, სიკეთის ბოროტებაზე და სამართლიანობის უსამართლობაზე გამარჯვების სიმბოლო. ღარიბაშვილმა ქართველ და ებრაელ ხალხთა 21 საუკუნოვან მეგობრობას გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ ამ გზას საქართველოს მოქმედი მთავრობაც აგრძელებს. მე ვუერთდები დღევანდელ დღეს, მე ვუერთდები დღევანდელ სიხარულს, რომელიც თქვენში არის, ჩემო ძვირფასო მეგობრები. მე მინდა აღნიშნო, რომ ქართულ და ებრაელ ხალხს აქვს განსაკუთრებული ძმობა და განსაკუთრებული მეგობრობა. ჩვენ გვაქვს 26 საუკუნოვანი მეგობრობა. ეს არის მართლაც გამორჩეული მეგობრობა, გამორჩეული ურთიერთობა მთელ მსოფლიოში. ეს მენორის სანთლები, რომელსაც ჩვენ ავანთებ დღევანდელ დღეს და რომელიც ინთება მთელ მსოფლიოში, ყველგან კი სადაც კი ცხოვრობს ებრაელი ერი, ყოფილიყოს საქართველოსთვის, მთელი მსოფლიოსთვის მომტანი შუქის, მშვიდობის, ყველა ოჯახში, ბარაქის, დოვლათის და ყველა ადამიანის გულის წადილი სასიკეთეოდ ასრულებული იყოს.